აი ხო, მე როგორ შენ აკაუნტი მქონდა, სულხანის დამსახურებაა, რომ მე გვერდში მიდგა ფინანსი არის თუ მეგობრული არის თუ რამე მჭირდება. რამე იმ წუთში ფეხზე დგას სულხანი. რა შეუჭამეს გული ამ სულხანის ვერ გავიგე კაცო. აი ფეხებზე ვკიდია, მე გეუბნებით, რომ აი ქალი რომელსაც შეუძლია ერთ ჭიქაში გამლანწოს, არ მაინტერესებს. ვაფშე არ მაინტერესებს. აი ვაფშე. და ეგ არც ილაპარაკა, ეხლა მართალი იყო, რომ ამის ფინანსებს გადასწვდა? ან ვინ ეკითხება, თუნდაც აი ნებისმიერი ადამიანი დავაფინანსო მე. აი ვინ ეკითხება მას? ჩემი ფულია ხალხო, თქვენი ფული ხო არა. ან მე მუშაობ. ცოდუა ხალხო, კარგით რა, კაი. არ შეიძლება ეგეთი მიდგომები ხალხო, არ შეიძლება. ანუ მათ არა აქვს ეს ფინანსები, რომელიც მე მაქვს სიტყვაზე და ვერ ძლებენ იმას, რასაც მე ვაკეთებ და მე შემიძლია. ხო და ასე რომ დაოკდით რა, დაოკდით, სადაც იხართ, იქ იჭექით. არა, სულხანი კარგი ადამიანია ხალხო.